დადგა Samsung-ის ახალი ფლაგმანური სმარტფონები უკვე ჩვენთან არის. როგორც იცით, ბრენდმა Galaxy S სერიის ოჯახს ახალი მოდელები S22, S22 Plus და სერიის მთავარი გმირი S22 Ultra შემატა. Წინა სერიებისგან განსხვავებით, ახალ მოდელებში შეცვლილია დიზაინი, გაუმჯობესებულია ფოტო-ვიდეო გადაღება, გაძლიერებულია პროცესორი და რაც ყველაზე მთავარია ულტრა მოდელში, ძველი Note სერიის მსგავსად დამატებულია და გვაქვს ინტეგრირებული სტილუსი, რომელსაც ითხოვდა Samsung-ის ერთგული მომხმარებელი. დღევანდელ ვიდეოში დეტალურად ვისაუბრებთ ყველა იმ სიახლეზე. Focus მოდელი კი S22 Ultra იქნება, რომელიც თავისი მრავალფეროვანი ფუნქციებითა და ძლიერი მონაცემებით გამოირჩევა ჩენი ორი მოდელისგან და ზოგადად ბაზარზე არსებული სმარტფონებისგან. Მოდით უფრო დეტალურად ნახოთ ეს ყველაფერი. S22-სა და S22 Plus-ის შემთხვევაში Samsung-მა კლასიკური ბრენდისთვის დამახასიათებელი საკულტო დიზაინი შემოგთავაზა. ორივე მოდელის კორპუსის ფაქტურა მეტალისაა და გლუვია, როგორც ხედავთ. კამერის მოდულები წინა სერიის მსგავსად არის განლაგებული, რაც შეეხება სერიის ლიდერს S22 Ultra-ს, მისი დიზაინი მოცემული ორი მოდელისგან საკმაოდ განსხვავებულია და უფრო Note სერიების მსგავსია ვიდრე Galaxy S სერიის. Samsung-მა Ultra-სთვის უპირატესობა კლასიკურ, მინიმალისტურ, სოლიდურ სტილს მიანიჭა. Корпуსის ტექსტურა მეტალისაა, ზედაპირი კი გლუვია, შეხებისას თითის ანაბეჭდები არ რჩება და მტვერსა და ლაქებს მარტივად არ იკრავს. კამერების მოდულის დიზაინი უფრო მინიმალისტურია და გარშემო, ასე ვთქვათ, არ ეკვრის ჩარჩო ისე როგორც უმცროს მოდელებს. ეკრანის დიაგონალი 6.8 ინჩია, რაც S22 სერიაში ყველაზე დიდია. გარდა ამისა, განსხვავება არის კორპუსის ზომასა და სისქეშიც. S22 და S22 Plus შედარებით პატარა და უფრო ჩატეა. ის ძალიან გავს წინა S21 სერიას, ხოლო ультра მოდელი S სერიისთვის არადამახასიათებელი სწორი კუთხეებით გამოირჩევა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს პირველი სმარტფონია Galaxy S სერიაში, რომელსაც კომპლექტში S Pen-ი მოყვება. S Pen-ი პირდაპირ კორპუსშია ჩაშენებული და Galaxy სერიების მომხმარებელს Note სერიის სრულ გამოცდილებას გვაძლევს. S Pen-ის უპირატესობებსა და ფუნქციებზე მოგვიანებით უფრო ვრცლად ვისაუბრებ, ახლა კი ისევ დიზაინსა და კორპუსს დავუბრუნდეთ. Galaxy S22 სერიის სამივე მოდელის უკანა ხუფი და ეკრანი დაცულია Gorilla Glass Victus Plus შუშით, რომელიც პირველად სწორედ ამ სერიაში გვხვდება. რაც შეეხება კარკასს და ჩარჩოს, ისინი ახალი შენადნობის ბრონირებული ალუმინისგან შედგება. რაღა თქმა უნდა, S22 სერიის სამივე მოდელი დაცულია IP68 სტანდარტით და არის წყალდამტვერ გამძლე. Ну, ისეთი დაცვის მექანიზმები ჩამოთვალე, რომ ჩვენ smartphones რომე ვავნოთ, ძალიან უნდა მოვინდომოთ. ახლა კი ეკრანზე გადავიდეთ. როგორც უკვე აღვნიშნე, S22 Ultra-ს ეკრანის დიაგონალი 6.8 ინჩია, რაც საკმაოდ მოსახერხებელია უფრო ფართო გამოსახულების მისაღებად. შესაბამისად, უფრო კომფორტულია კითხვა, ონლაინ მიტინგებზე დასწრება, თამაში, საყვარელი ფილმების ხურება. რაც შეეხება ამ დანარჩენ ორ მოდელს, მათი ზომები 6.1 და 6.6 ინჩია. შესაბამისად, ორივე უფრო კომპაქტური ზომისაა. 4K Plus რეზოლუციის დინამიური AMOLED ტიპის ეკრანს გამოსახულების განახლების სიჩქარე 120 Hz აქვს, რომელიც ადაპტირებადია 120 და 1 Hz შორის. ენერგიის დაზოგვის მიზნით გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმის მიხედვით, თუ რა სახის კონტენტია ეკრანზე გამოსახული, სისტემა სინქრონულად ცვლის სიხშირეს, რათა დინამიური აქტივობები მაქსიმალურად ცოცხლად და რეალისტურად გამოიყურებოდეს. პასიური აქტივობების დროს კი ენერგია ზედმეტად არ დაიხარჯოს. მოცემული მახასიათებელი საშუალებას გვაძლევს საყვარელი თამაშებისა და ფილმების მაღალი ხარისხის გამოსახულებით დაბტკვეთ. იგივე მაჩვენებელი და ფუნქციებია S22-სა და S22 Plus-ის შემთხვევაშიც. განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ განახლების სიხშირე ადაპტირებადია 120 Hz-სა და 58 Hz შორის. Ultra-სა და S22 Plus-ის ეკრანის პიკური განათება 1750 ნიტია, რაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მოცემულ სერიაში და ზოგადად smartphone-ებშიც კი. ამ მონაცემებით მზიან ამინდში გამოსახულება მარტივად აღქმადი და გარჩევადია.
ახლა კი ვნახოთ Samsung Galaxy S22 Ultra-ს კამერის შესაძლებლობები. Galaxy S22 Ultra-ს უკანა მხარეს 4 ძირითადი კამერა და დამატებითი ლაზერული ავტოფოკუსის სენსორი აქვს, რომელიც კადრის არჩევისას გადაღებამდე სწრაფ ფოკუსირებას ახდენს სასურველ ობიექტზე. ამ მოდელის ძირითადი ფართოკუთხოვანი კამერის მონაცემები გაცილებით უფრო მაღალია ამავე სერიის ორ დანარჩენ მოდელთან შედარებით. იგი 108 მეგაპიქსელიანია. ხოლო S22 და S22 Plus-ის მოდელის 50 მეგაპიქსელიანია. Ultra მოდელში ძირითადი კამერის გარდა გვაქვს ultra განიერი 12 მეგაპიქსელიანი კამერა, 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო კამერა 3-ჯერადი ოპტიკური ზუმით და მეორე 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო 10-ჯერადი ოპტიკური ზუმით. მოცემულ მოდელში და მთლიანად სერიაში Samsung-ი კამერის უძლიერეს მონაცემებს, გადაღების რეჟიმების დიდ არჩევანს და editing-ის მრავალ ოფციას გვთავაზობს. თავარი 108 მეგაპიქსელიანი ფართოკუთხოვანი კამერა მაღალი ხარისხის, რეალისტური გამოსახულებით და უმცირესი დეტალების კარგად აღბეჭდით გამოირჩევა, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, კიდევ უფრო გაუმჯობესებული და დახვეწილია ამ კამერის ღამის გადაღების შესაძლებლობა, რომელსაც Samsung-მა ცალკე ტერმინი ნაითოგრაფი დაარქვა. დაბალი განათების დროს 108 მეგაპიქსელიანი სენსორი იყენებს nanobinding ტექნოლოგიას და აერთიანებს პიქსელებს უფრო დიდი ზომის პიქსელების მისაღებად. მათი გაერთიანება ხდება როგორც სურათის, ასევე ვიდეო გადაღებისას. მოცემული ფუნქციით საშუალება გვიძლევა, რომ ღამის განათების დროს მივიღოთ მაღალი ხარისხის, რაც მთავარია, აღქმადი ფოტოები და ძალიან კარგად აღუბეჭდოთ ღამის კადრები მკვეთრ ფერებში. Galaxy S22 სერიაში გაუმჯობესებულია პორტრეტის რეჟიმიც, რომელიც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით სიღრმის სტერეო რუკას ქმნის და ახერხებს ფონისა და ობიექტის გამოყოფას. Ultra განიერი კამერის მონაცემები სამივე მოდელში იგივეა 12 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც 120 გრადუსიანი ხედვის კუთხე აქვს. იგი იდეალურია პეიზაჟების გადაღებისთვის, თუმცა S22-სა და S22 Plus-ისგან განსხვავებით ultra მოდელს ultra განიერ ლინზას dual pixel ავტოფოკუსი აქვს, რაც მას საშუალებას აძლევს, რომ გადაიღოს მაკროფოტოები ფაქტურის დონეზე დეტალების აღქმით. S22 Ultra-ს ultra განიერი ლინზა უკვე 2-3 სანტიმეტრიდან აღიქვამს ობიექტს და კარგად ითავსებს მაკროკამერის ფუნქციასაც კი. მაგრამ ეს რა თქმა უნდა რომ ყველაფერი არაა. Galaxy S22 Ultra smartphone-ებს შორის თავს უძლიერესი ზუმით იწონებს ახალი ტექნოლოგიისა და გაუმჯობესებული უფრო ძლიერი ლინზების წყალობით, გამოსახულების გადიდება ნებისმიერი მანძილიდან შეგვიძლია. ტელეფოტო კამერების გამოყენებით შესაძლებელია 10-ჯერადი ოპტიკური და 10-ჯერადი ციფრული ზუმი, რის მეშვეობითაც შორეულ ობიექტებსაც კი აღვბეჭდავთ. ფაქტობრივად, Galaxy S22 Ultra ტელესკოპის ფუნქციასაც კი ითავსებს. თუ კი ვიდეო გადაღება გიყვართ ეს smartphone-ით თქვენთვისა, Samsung-ის მოცემულ მოდელში ვიდეოგრაფისთვის საუკეთესო მონაცემებს გვთავაზობს. თუმცა, სამივე მოდელს აქვს მაქსიმალური 8K ხარისხის ვიდეო გადაღება და 240 კადრი წამში შენელებული გადაღება. S22 სერია საშუალებას გვაძლევს ვიდეო გადაღების დროს მოხდეს თითოეული კადრის ინდივიდუალური დამუშავება ხელოვნური ინტელექტის მიერ, რის შედეგადაც ვღებულობთ რეალისტურ ვიდეოს დაბალანსებული ფერთა გამით. გარდა ამ ყველაფრისა, ახალი ვიდეოს სტაბილიზაცია გაზრდილი წარმადობის ხარჯზე 4-ჯერ უფრო მეტ ინფორმაციას ამუშავებს კადრიდან კადრამდე დროში. თუ კი გადაღება პროფესიონალურ დონეზე გსურთ, შეგიძლიათ აირჩიოთ პროფესიონალური რეჟიმი, რომლის საშუალებითაც რა თქმა უნდა შესაძლებელია კამერის უამრავი პარამეტრის უკვე ხელით რეგულირება და სხვა პარამეტრების თქვენი სურვილისამებრ რეგულირება. Samsung-ის Galaxy S22 სერია ფაქტობრივად ტელეფონში პროფესიონალურ ციფრულ კამერასაც აერთიანებს. რაც შეეხება selfie-ს კამერებს, ultra მოდელი ამ მახასიათებლითაც ჯობს დანარჩენ ორ მოდელს. მისი selfie-ს კამერა 40 მეგაპიქსელიანია 4K ხარისხის ვიდეო გადაღებით, ხოლო S22 და S22 Plus-ის მოდელის გახლავთ 10 მეგაპიქსელიანი. ევროპის რეგიონისთვის წარმოებულ Galaxy S22 სერიაში გამოყენებულია 4 ნანომეტრიანი Exynos 2200 პროცესორი, რომელიც ამ ეტაპზე Samsung-ის არსებულ სერიებში ყველაზე მძლავრია. ძლიერ პროცესორს რასაკვირველია შესაბამისი გაგრილების სისტემაც სჭირდება, ტელეფონი ხანგრძლივი მუშაობის დროს არ ხურდება და ელემენტი მალე არ იცლება.
Galaxy S22 სერიის სმარტფონების მინიმალური შიდა მეხსიერება 128 ოპერატიული კი 8 გიგაბაიტია, რაც თავისთავად მოდელების მიხედვით უფრო მაღალ მაჩვენებლებზე არის. სამივე მოდელი უახლეს Android 12 და ახალ ინტერფეის One UI 4-ზე მუშაობს. Galaxy S22 სერიაში ყველაზე მძლავრი ელემენტი Galaxy S22 Ultra-ს აქვს. მისი მოცულობა 5000 მილიამპერია, რომლის დამუხტვაც 45 ვატიანი დამტენით შეგვიძლია და ის კომპლექტაციაში არ მოხვდება. როგორც ბრენდი გვერდება, მოცემული მონაცემები საკმარისი უნდა იყოს სმარტფონის მთელი დღით მუშაობისთვის, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მოცემული სერიის ტელეფონებში, როგორც უკვე აღნიშნე, ბევრი პარამეტრი რეგულირებადია და ენერგიის დაზოგვას ხელს უწყობს. ახლა კი დაბრუნდეთ Galaxy S22 Ultra-ს მახასიათებლებს, რომელიც მას არ მხოლოდ ამ სერიის მოდელებისგან, არამედ მთლიანად Galaxy სერიისგან განასხვავებს. როგორც უკვე აღნიშნე, დიზაინის მიმოხილვისას Ultra-ს S Pen-ის მხარდაჭერა აქვს. მოცემული ფუნქცია Note სერიისთვის იყო დამახასიათებელი დიზაინის სხვა ელემენტებთან ერთად S Pen-ის სმარტფონის კორპუსშივეა ჩაშენებული, იგი მარტივი დაჭერით შეგვიძლია. გამოვიღოთ და შემდეგ უკანვე შევინახოთ. წინა S სერიებში კალმის ცალკე შენახვა იყო საჭირო, რაც მუხერხებელი შეიძლება იყოს. კალმის სმარტფონს უფრო მულტიფუნქციურ ხდის და მისი გამოყენება გაცილებით უფრო კომფორტულია. მარტივია სმარტფონში ნავიგაცია, დოკუმენტებთან მუშაობა, ტექსტის მონიშნვა, ეკრანზე წერა და კორექტირება. მისი მეშვეობით მარტივია სმარტფონისთვის დისტანციური ბრძანებების გაცემა. თუ კი საქმიანი ადამიანი ხართ, ხშირად გაქვთ შეხება დოკუმენტებთან ან თუ ხატვა გიყვართ, ეს სმარტფონი ვფიქრობ, რომ საუკეთესო არჩევანია. Samsung-მა Galaxy S22 სერიით, განსაკუთრებით კი Ultra მოდელით სმარტფონების ბაზარი კიდევ ერთხელ დაიპყრო. ეს სერიაში S Pen სტილუსის ინტეგრირებით კი უპასუხა Note სერიის ერთგული მომხმარებლების მოთხოვნებს. თუ კი თქვენ ეძებთ ფლაგმანური მონაცემებისა და კამერის მქონე Android სმარტფონს, გიყვართ ფოტო, ვიდეო გადაღება, თამაშები, ჩანაწერების გაკეთება სტილუსით, ხშირად გაქვთ ვიდეო ქოლები და საქმიანი შეხვედრები, გჭირდებათ გამძლე ელემენტი, რა თქმა უნდა Galaxy S22 სერია თქვენი საუკეთესო არჩევანი იქნება. ამ მოდელებზე ალტას მაღაზიათა ქსელში გარდა საჩუქრებისა მოქმედებს ტრეიდინგ აქციაც. თქვენ უკვე შეგიძლიათ ძველი მოდელების ან თუნდაც სხვა ბრენდების სმარტფონების ჩაბარება, რის სანაცვლოდაც ოფიციალური ჰოლოგრამის მქონე S22 სერიაზე ფასდაკლებას მიიღებთ ალტასგან. კიდევ უფრო მეტი დეტალური ტექნიკური მახასიათებლების, ხელმისაწვდომი ფერებისა და ფასების სანახავად ეძვეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.